მოგესალმებით დინამოს აკადემიის მოედნიდან ვიწყებთ მორიგ გამოწვევას. გამარჯობა მეგობრებო. გამარჯობა. აი წარდგენაც რომ არ მინდა ხოლმე ისეთი ხალხი ხართ, მაგრამ ოფიციალურად წარგადგენთ რა. იუ ბეროშვილი, მსახიობი, იუთუბერიც უკვე, პარუნა თორნიკე, იგივე სტენდაფერი, იუმორისტი, რა ვიცი, ყველაფერი და ნუ კარში ვინიდგებოდა სხვა ეხა თუ არა იუთუბ ლიგის გამორჩეული და მაგარი მეკარე რაბანა. ეს ჩვენი iPod კლასიკი. ეს ჯილდო არ არის, რო იცოდი ახლა. აა, უკვე და გაამარიაჟე, ანუ? არა, აქ უნდა გაიკეთოს და მოусმინოს მუსიკა. აა, ოკეი. რო შეიძლება პარაკი ვერ გაიგოს, რას აპირებ. აი, დავიწყოთ. პარონ შეიძლება ხო? ესე შევთავაზოთ. აი, აირჩიე რომელიც გინდა, აკო არის, ალექსა, ბესო, ნიკაბაძე გიწევს, შონია, ნიკაბა შეიძლება. დავიწყოთ როგორც არის. პიდ, აკო დავიწყოთ. კეთილი. პარონ, გაიმეორე პენალტი. არაფერი, просто წალი არ დააქციო და გაიტანე, რაც გინდა ის კიდე. მოიცე მოგიტანო. არა, იმას არ ქონდა ბოლომდე ავსებული. ხო და ცოტა ხომ დავიხვეწოთ უფრო მეტად. დაგირთულეს რა. ცოტა გადააქციოთ? აი. ეგ არის? ლეგენდარული ფეხბურთელების წყალი გადაგშმოდეს. დაბან ეს წყალი შე რომ მოგასულიეროს მაგისთვის უნდა. უნდა დავლიო ბოლომდე. აა! თავარია ხوار დაექცა. დაექცა კი. დაექცა, დაექცა. დაექცა. ეი, არა და რა кай გოლი გავიდა. გივიკო, ხავს გივიკო, ეს არის ხახიძე. ჩემთვის საკალში ხო იცი? გივიკო. ისე მალე იწება ბრატ, ჩაცად ხო არის? აი, მოდი გავაკეთოთ ერთად. სადე გაიმეორე ეს პენალტი. სადე? სადე 42-ს. დაამძლეა. ხუსლით? ხო არ გადა. იმა რამდენჯერ გააკეთა სანამ მე ეიზავდა. არ ამგონია პირველ დუბლში ექნა. ზათხარ? მე არა. რა ცოტა არ და გამოვა. რა кай, кай. ოხ, რა კარგი იყო. აი ესეთი დარტყმა იყო, წესით ხულა რა უნდა იყოს, მაგრამ არა. რა სიზავ აი ხო. აბა ჩემი ძმაკაცი ალექსა. გაიმეორე პენალტი, რომელიც ტიგეტელმა პერებმა ასწავლეს. ჩაყვა. ჩი ხა. პიანი მასტერი გაქვს რა? ეგ იცი რომ ტიბეტელების ენაზე ჭაყვა გოლს ნიშნავს? არ ვიცოდი. აა. ხო, სო, სო, ქო, სო, ქო, ქო, სო, ქო, სო, ფუ. აუ, არა და მანამდე ყველაფერი მაგრაკენიტო. თავისი აჰა. იმას დავახარჯე მთელი კონცენტრაცია. ბოლო შეფასებაზე დაავისყა თბილისურად შეაფასა. ოახ. ჰაინოს. ტიპური იმედგაცრუება რა ყოფილიყო ქულას აიღებდი რა. აი არაუშავს. აი დაავისი, აბა მითხარი. დაავის უბრალოდ ყველა შენია, როცა მინდა აიღე. ვოსაპ, ვოსაპ, ილომა ჰომოი. აუ, ამახო მთელი ცხოვრება ნერვები უნდა დამაწყვიტოს რა. ვოსაპ, ვოსა. დაან ტექნიკური ფალუც და ესეთი პენალტის გამეორებას ფიქრობ შეძლო. აო, მანამდე როგორ არის? დაი. ესე და დარტყმა. ჰანუსო. ძალიან ტექნიკური ვარ, ვიცი და გავაკეთე. მე მჯერა. არა, ეგ არ უნდა თქო. ვა, გამოვიდა. დაეცა. დაეცა წინ. ჰაერში ვეუნა მეკ. აх, დამივარდა და მერე დავარ. ლამაზი იყო, просто დაგივარდა რა. კაი, დარჩა 0-0, რავი. წავედით. მესამე, ბესოს რა უნდა. კაი, მეორე ეს პენალტი. იქ ვიღაცა ყველა და გოგა ჩაიწვიო. მაგ დარტყმის მერე თუ ავდექი ფეხზე. არა და კარგი დარტყმული იყო. გივიკო იყო უკვე, თემო იყო უკვე. რა შეიძლება დაიცადე? ნიკაბა ცოტა. კი ბატონო, მოგესალმებით ყველას. აა, რამდენჯერაც ილოსთან ერთად მოვხვდი ფეხბურთი ნათამაშები, ვიცი რომ ძალიან ტექნიკურია. ყველა შენს ხება დიდებაში და ფოტოს გასა. მაყუთია გადახლა. რამდენი ფიტია ბიჭო? ვაიმე, ვაიმე. აუ! ვაიმე. ახე იცი არ რომ მევასება მაგრატელა. არა, როგორ არ გავიზმანე ნახე. დილის 6-ი და რო გალერიდან მოხვალ, ეგეთ ვიძე, რატო მოვედი ვერ ხვდები. მაგრამ სხვა გადაცემაში ვიყავ.
თავარია ბოლო მაკრატელა იყოს. там თავარია გოლი გავიგე. ანუ ეგ თავის თავ. კაი დარტყმული იყო უბრალოდ შორს წავიდა. შორს წავიდა და არასწორად თავიგდე. აბა რა გამოვა ახლა? რომელი გოლი გავა? ნიკაბაძე. მე კი კი. არ უღალატო. ემო. ანუ ფაშასე უთულესი პენალტი და წარმატებები შენ, ვინც არ შეულო. ხო, აბა ისეთი არაფერი. მადლობა თემო. ხსდები რომ აუ, ჩემი ორი საყვარელი დარტყმა გავმაზე, მაკმანამანის და მაგრატევა. და 0-0 თორჩა რა ხდება? მე რა შეხვდებით კიდე ვარიანტია. მანახე? მოდი აბა შევხედოთ ნიკაბა. ხო პენალტია ესა. ხო, დავიდა. მოგესალმებით და შეასრულეთ ეს ურთულესი პენალტი. ეხლა ფეხს ატარებს ემოდან თუ აბა აბა აბა. აა უბრალო მოტრიალს მომიდა. ხო, ეგ. ხო, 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 ეგ. ილო მემჯერა შენი. მაიცა კეიდი როგორც აკეთებს ისეონო. გავიდა! გავიდა სტანგიდან. ვა! წესი ცხვები უნდა გამეტანა. ა შოქში ხარ ჯერ კიდევ. არა, შოქში. აუ, ეს უარესია. დიალურ, ხო კი, მაგრამ აბა. რაც იმას მიუთითებს, რომ მანამდე კიდე ცდებია. აბა, არა, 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 ძმაო, არ გამო, არ გამო და ვერ. აი, დიალური ძმაო. ამას გადააქვევ და თვითონ წინ წამოვედ. დაი რაღაც. აუ, ბიჭო, ჩემი გუბრთები გავმაზე. ჰე, აბა, აბა. კაია, კაია, მაგნელია. კარგი იყო. ეხა ბოლო. ბიჭებში მოგებული ხარ შენ რა? ბოლო. არა, უნდა შეასრულო შენი ბოლო. არა, თუ გაიტანა ჩაიწვა. რომ დაქცე შენ, აკო? მოღამში შევედი ხო რაღაც. აკო, წავიდა აკო, აბა რას ვთავაზობ. აი მეორე პენალტი ჩემთან ერთად. გავი მეორე. ვინ შემახტები შენ? მე ძიმე. ისიც ძიმე. მე შემოქი ვარ. მიდი პარუ, მე ეგრე, ეგრე ვერ გაგწირავ. ოპერატორმა რა ცოტა ხანი დადოსდა რომ შანსი არ არის ვერ გავიტან, მაგრამ ჰა. მოდი. ოპა! ავედი! ოპა! კარგი იყო. მეც გავიტანე რა. ნახე, ნახე, იქიდან წვირია. სა, მადლობა, მეგობრებო, მადლობა. კარგი იყო. მადლობა, ნიკა. ასაღები აიღე. მადლობა რომ ჩვენ გვერდით ხართ, გამოიწერეთ ჩვენი არქი. აბა ჰეტრო.